Ea biruar, ia gersian, mi-am minat armogit ginut video masala, sakartvelo, Iosep Stalinis Cinande. Aia sami Adamiani, ertetii arises, Candelaki, Romesat, Gunsadze, Utavaza, ertetii de nahertim, Celobe, Nehla, aia Max Stalinsan da caușe. Da, es miti, Stalinis miti, da, misi deconstrucțiat, როგორც აღნიშნა, ნუ ნაწილობრივ ჩვენი ამ წიგნის მიზანიც იყო ნაწილობრივ. თუმცა ხა როდესაც სადაც სიყვარულია და სადაც ირაციონალიზმია, იქ არგუმენტი არ ჭრის. Და ძართულია რომ რაღაცა დაუმტკიცო ადამიანს, რომელიც თქვა ვიღაცას, თქვა ამ შემთხვევაში იოსებ სტალინს უყურებს როგორც კულტს, ტოტემს. Ო მათთვის ღმერთია. Თუმცა ნუ ბუნებრივია რომ ყველა ასე არ ფიქრობს და ეს ციგნი და საერთოდ აი ამ თემებზე საუბარი და წერა წარმიშვილოვანია, მართლა სხვა მასალაა და ჰერმან ჰესეს თქმის არ იყოს წიგნების უკმაროა ასეთი ესე აქ მოგეხსენებათ, მართლა ბევრი მასალა არ არის. ამბები არის, მაგრამ დაწერილი არ არის. Ну, არგულის ურმადები მე უნდა დავწერო ყველა, მაგრამ კარგია, რომ მართლაც უნდა იწერებოდეს ეს. Ну, თუნდაც აი ეს ფოკუსი, რაც გიორგიმ და ირაკლიმ აღნიშნეს, სტალინის პოლიტიკური და პერსონალური სიძულვილი და პრაგმატული არ მიღება საქართველოს დამოუკიდებლობის იდეის, იმ დენ შრეშეიცავს და ისეთი უხვია მოვლენებით, პერიპეტიებით, რომ მართლაც რა წარმოუდგენელ შაბეშტილებას ახდენს. Ну ძალიან დიდი როლი აქვს სტალინს, თუ რატომ იყო საქართველოს მეოცე საუკუნის ბედი ასეთი, როგორიც იყო. Ну რაც შეეხება თვითონ ჩვენს ბევრი ვარ ვილაპარაკოთ იქზე, იმიტომ რომ ხო მუშაობაზე რო თქვა, მართლაც ჩემთვის იყო სრულიად უჩვეულო გამოცდილება, რომ პირველად ვიმუშავე ისტორიკოსებთან ერთად და მკვლევარებთან ერთად და გიორგი კაპელონიც უთუოდ მე პოლიტიკოსი მებუნებდა, თურმე ისტორიკოსი ყოფილა და მკვლევარი, სრულიად აღტაცებული ვარ მისი და მათი საოცარი მართლაც უნარით მასალის მოძიების, ფოკუსირების, სელექციის, გადარჩევის, იმიტომ რომ ესეც ხომ ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ძალიან ბევრი ამბავია, რომელი ერთი გამოარჩიო. Სულ მახსენდებოდა მარკესის სიტყვები ბოლივარზე, როდესაც წერდა, რომ წლები და წლები ვკითხულობდეს იმ ბოლივარზე ტექსტებს და მე წლები გუნდებოდი ამ ტექსტების დაბიცხებას, რათა შემძლებოდა წიგნის დაწერაო, ხო? Ანუ და გადაარჩიო, ძალიან გმუსხავს მოგეხსენებათ სინამდვილე. შაბეშტილებას ახდენს, რაღაცა ობსესიაც კი გემართება, რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა დეტალი უნდა გამოიყენო და არაფერი არ უნდა დაიკარგოს და სინამდვილეში შეიძლება რაღაცა ციკლის სტრუქტურა და გაგექცეს ხელიდან. მაგრამ ნუ უჩვეულო გამოცდილება იყო, იმიტომ რომ ერთი მხრივ უნდა შედარჩუნებულიყო მხატვრული სტილი, მხატვრული პერსპექტივა და მეორე მხრივ ეს იყო ისტორიული მასალა, სადაც და არის ისტორიული მასალა, სადაც პედანტურობა, სკრუპულოზურობა აუცილებელია. აქ შეცდომა არ უნდა დაუშვა. Ну, აი ზღვარზეა, ხო, გამოუძილა მხატვრული ტექსტის, ბელეტრისტიკისა და ისტორიული ლიტერატურის, რაც უჩვეულო არ არის ნამდვილად, ასეთი საკუთ ბევრი ციგნია და ძალიან საინტერესო მსოფლიო ლიტერატურაში და თანამედროვე ბესტსელერები ხშირად სწორედ ამ ზღვარზე გადის, თქვა ისტორიციზმისა და მხატვრულობის და ну მართლაც მე როგორც უბრალოდ მკითხველმა, სანამ ციგზე დავიწყებდი მუშაობას, ჩემთვის იყო წარმოუდგენლად შთამბეჭდავი მართლაც ამბები. Ეგეთი დეტალი გავიგე ირაკლისგან, გიორგისგან. Ისე იგი, აი ამ ეხა ნაბოდვარის მოსმენა შეუძლებელია და რა ისტორიულ წყაროებს ეყნობა, რა ისტორიული ინფორმაცია. საწერია, რომ სტალინი პედოფილი იყო, ერთი მაინტერესებს. ან საწერია, რომ აი სასისაზრე. ბევრისთვის შეიძლება, იცით რა არის, ეხა ვიღაცამ შეიძლება დაგვდოს ბრალი, რომ აი ამ ნაძირალას ამდენ დროს რატო უთმობდა ბატონი გრიშაც, რატო უთმობს, ამარა. იცით რატო უთმობ დროს? ამაში იხარჯება ფული. აი ეს ამერიკის ელჩი რო გამოვიდა კელი დეგნანი და რო გითხრა 6 თუ 5 მილიარდი დავხარჯა, აი ამაში ხარჯავენ ფულს. აი ამ მომეწდეგერე, აი ამ სისულელეში მოდის აი ეს მილიარდები. აი ამ წიგნებში,
აი ამ რაღაცა ჩვენი ეროვნული ინტერესები საწინააღმდეგოდ, აი ამაში იხარჯება მათი მილიარდები. თორე სხვა რამეში კი არ იხარჯება. ეს ნაძირლები, ამას რომელი ქვეყანა მოითმენდა, მაინტერესებს ეხლა რომ თავიანთი ქვეყნის შვილს, უდიდეს ქართველს, რომელ სომხები აპატიებდნენ ამას, აზერები აპატიებდნენ, თუ თურქები აპატიებდნენ. ეხლა და გამოდის ეს ნაძირალა, ეს კანდელაკი დღეში ხუთჯერ იცემება ხოლმე, ეს დებილი, ეს ვიღაცა კიდე სოულაბის ხელმძღვანელი, ზიანი ქა წამოპლაკულები და ესე იგი შეურაცხყოფენ აი ამ უდიდეს პიროვნებას. Da, ეს არის ჩვენი ამერიკელი ხალხის დახმარება სოროსის ლეკვის და ლეკვების თვის რომ აი ესენი გვიგინონ აქ ადამიანები რომლებაც ქვეყანას თავი შეწირეს.